Քաղաք Թելავში გამწვანების სამსახურმა ბორდიურების გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. Სულ 40 ჰექტარი ფართობის დასუფთავებაა დაგეგმილი. სამუშაოებმა სტარტი გივი ჩოხელის ქუჩაზე ხევის მიმდებარე ტერიტორიიდან აიღო. Քաղաքის გამწვანების სამსახურის წარმომადგენლები ხევის გაწმენდის აუცილებლობაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ შუა ქალაქში დამიწურებული ტერიტორია მოსახლეობას დიდ საფრთხეს უქმნის. Გამწვანების ხალხი ვასუფთავებთ ბორდიურის ნაწილებს, ბორდიურის ძირებს ვასუფთავებთ, ქუჩის ბორდიურის, რომ კარგად გამოჩნდეს და კარგად იყოს, ლამაზად იყოს და ნაგავი არ აჩერდებოდეს, იმიტომ რომ ბალახში წყალის დიდობა რო არის, წვიმა რო არის, წვიმის შემდეგ ბალახებში ძალიან ბევრი ნაგავი რჩება. რო არ გასუფთავდეს ხევი, არ შეიძლება ეს საფრთხეს უქმნის ქალაქის მოსახლეობას, რომ შეიძლება რომ ამოვარდეს წყალი და წალეკოს მთელი სუ ას სანაპირო სუ მთელი. ჩვენ ვასუფთავებთ სახელოვანი ფეხბურთელის, თელაველი კაცის, გივი ჩოხელის სახელობის ქუჩას. ბორდიურებს ვასუფთავებთ ზედმეტისაგან, ნაგვისაგან ვათავისუფლებთ ქუჩას, რომ იყოს სილამაზე.